დათ ხმადა აჯუნაფა ფევრად უცვა ფიურია ხარეფაშვილი რასელდებოდა არ ვიცი კიკაბიძე მოიპარა ბურთი უახლოვდება საჯარიმოს გადაცემა გნამიაზე დარტო ვიცდე მას კარგია ეს ფასი ფლანგზე კიკაბიძე გასთა ერთმეტო ეს ხელს უშლიდნენ თითქოს კიკაბიძე კიკაბიძე ისევ დათ ხმადა ძალიან კარგად გადავიდა უთოთ მოძრაობს ეს რაღაც დისკომფორტია ყოველთვის მეტოქე გუნდისთვის კი კაპიძე კარგად შევიდა სიღრმეში კაპიძე კარგად მოძრაობს გადატანა საპირისპირო პლანზე სადაც კალანდარიშვილი შეიძლება ჩაწოდება საჯარიმოში დათმა. გადატანა კიკაბიძეზე მარშრუტი. ჩაწოდება საჯარიმოში. დათმა.